გამარჯობა მეგობრებო, მე ბაფი ვარ და დღეს გესაუბრებით ერთ-ერთ ყველაზე გამორჩეულ და უცნაურად საინტერესო ან საინტერესოდ უცნაურ რეჟისორზე, იორგოს ლანტიმოს. რადგან 5 შაბათს 31 იანვარს ამირანში დაიწყო მისი ახალი ფილმის The Favorite ჩვენებები, მინდა ეს ვიდეო ამარაჩვეულებრივ რეჟისორს დაუთმო. The Favorite, ანუ ფავორიტი უკვე ძალიან წარმატებული ფილმია, რომელმაც მთავარი როლის შემსრულებელს ოლივია კოლმენს უკვე მოაპოვებინა ერთი ოქროს გლობუსი და თვითონ ფილმი ოსკარების ცერემონიაზე 10 ნომინაციაშია წარდგენილი. ორის წლის საუკეთესო მთავარი როლის შემსრულებელი ქალი მსახიობი და მეორე ხარისხოვანი როლის შემსრულებელი ქალი მსახიობები. ამ ნომინაციაში ფილმიდან ორი მსახიობია წარდგენილი, რეიჩელ ვაისი და ემა სტოუნი. ასევე ფილმი ნომინირებულია წლის საუკეთესო ორიგინალური სცენარის კატეგორიაში, საუკეთესო რეჟისორისა და საუკეთესო ფილმის კატეგორიებშიც. დანარჩენებს აღარ ჩამოვთვლი. მიუხედავად ამისა, მე საჭიროდ მიმაჩნია ამ რეჟისორის სხვა ფილმების ნახვა იმისთვის, რომ კარგად შეიგრძნოთ რეჟისორის სტილი, იუმორი და ზოგადად მზადიყოთ. ჩემი ვარაუდით, იმ ალბათ უცნაური აურზაურისთვის, რაც ფილმის ყურებისას თქვენს ტვინს დაეუფლება და დღეების განმავლობაში ჩაქრჩებათ გონებაში. მოკლედ, დავიწყებ ამ რეჟისორის ფილმების ჩამოთვლა განხილვას და იმედია ერთ-ერთი მაინც დაგაინტერესებთ. უი და ყველა ფილმი პლუს 18-ია, მაინც რომ იცოდეთ. პირველი ფილმი ჩემს სიაში არის The Lobster, 2015 წლის კომედიური სატირიკული დრამა, რომელშიც მთავარ როლებს კოლინ ფარელი, ჯონ სი რაილი, რეიჩელ ვაის და ბენ ვიშოუ ასრულებენ. ზოგადად ლანთიმოს წესაუბრისას ბევრჯერ ვახსენებ შავ იუმორს, აბსურდიზმს, არაბუნებრივ სტილის დიალოგებს, სატირას და კიდევ ბევრჯერ და მილიონჯერ შავ იუმორს, მაგრამ ცოტა გამიძელით. მოკლედ, The Lobster აბსურდისტულ სატირიკულად წარმოაჩენს ურთიერთობებსა და საზოგადოების მიდრეკილებას ყოველფრის კატეგორიებად დაყოფისადმი. თანაც თითოეულ პერსონაჟს დამახასიათებელი თვისება აქვს ერთი ცალი, რაც შეიძლება ერთგვარი კომენტარია თანამედროვე ფილმებში პერსონაჟების წარმოჩენასა და დახასიათებაზე. ფილმის რეალობაში განსაკუთრებული წესებია, რომლებზეც არ მინდა გესაუბროთ, რადგან ლობსტერის ყურების ერთ-ერთი ყველაზე ჩამთრევი ასპექტი ზუსტად ამ წესების გაცნობა და გააზრება. ამას მოყვება მერე ჩვენს რეალობასთან პარალელების გავლება და თან ფილმის ამოცნობის სურვილი, ასე რომ არ მინდა შინაარსისაუბრით გაგიფუჭოთ ეს შეგრძნებები. შესაბამისად, დავიწყებ ფილმის უბრალოდ შეფასებას. საერთოდ ამ რეჟისორს ძალიან მშრალი, უხერხული იუმორის გრძნობა აქვს, რომლის დამუღამებას, ასე ვთქვათ, ცოტა დრო უნდა. მაგრამ აუღებ თუ არა ალღოს ამ სტილს, მთლიანად ჩართული ხდებით მის რეალობაში. ვიზუალურად ფილმი ბრტყელ-ბრტყელი კადრებითაა წარმოდგენილი, რაც ამ მშრალ იუმორს განსაკუთრებულად სასაცილოს ხდის ჩემთვის. ფილმის ყველა კადრი და ყველა დიალოგი ზედმიწევნითაა გათვლილი და გარკვეულ მიზანს ემსახურება. ასევე აბსოლუტურად ყველა მსახიობი ფანტასტიკურად თამაშობს და დასამახსოვრებელია. ფილმის პირველ ნახევარს თხრობა მიყვება, რამაც ჩემი აზრით ძალიან სასაცილო გახადა პირველი ნახევარი. თუმცა, რასაკვირველია, ამ რეჟისორს ძალიან შაობნელი მხარეც ახასიათებს და ამიტომ სულის შემძრულ კადრებსაც ელოდეთ. და საბოლოოდ, ამ კაცმა იცის, როგორ დაამთავროს ფილმი იმისთვის, რომ სულ გეფიქრებოდეს მის ნამუშევარზე. ერთადერთი მინუსი, რაც შეიძლება ფილმზე ვთქვა, ეს ფილმის მუსიკაა. ერთი თემა საკმაოდ ბევრჯერ მეორდება და ცოტა მომამებელი შეიძლება გახდეს. მოკლედ, ჩემი აზრით, The Lobster ძალიან სასაცილო სატირიკული და საინტერესო ფილმია, განსხვავებული სტილითა და ტექნიკით, რომელიც არაჩვეულებრივად წარმოაჩენს ადამიანების ურთიერთობებს და მათ აღქმას, გონება ჩაკეტილობას, სოციუმის მიერ დამკვიდრებულ ნორმებს და ასე შემდეგ. მოკლედ, აუცილებლად ნახეთ. Now, have you thought of what animal you'd like to be if you end up alone? Yes, a lobster. A lobster is an excellent choice. If you encounter any problems you cannot resolve yourselves, you will be assigned children. That usually helps. მეორე ფილმი, რომელსაც გაგაცნობთ, ამ რეჟისორის შემოქმედებიდან არის The Killing of a Sacred Deer, ანუ წმინდა ირმის მკვლელობა, რომელიც 2017 წელს გამოვიდა. ფილმში მთავარ როლს კლავაც ბატონი კოლინ ფარელი ასრულებს, ნიკოლ კიდმანთან და ბერი კიგენთან ერთად, რომელიც ასევე ფანტასტიკურია American Animals-ში. 2017 წელს შინაარსის შესახებ გეტყვით, რომ კოლინ ფარელი თამაშობს კარდიოლოგს, რომელსაც ძალიან დალაგებული ცხოვრება და ოჯახი აქვს, თუმცა ცოტა უცნაურ ურთიერთობაშია ამ ახალგაზრდა ბიჭთან. მეტი დამიჯერეთ, არაფრის ცოდნა გჭირდებათ ამ ფილმის ყურების დაწყებამდე. ამ შინაარსით დაწყებული ფილმის სიუჟეტი ბევრ მისახვევ მოსახვევს გადის და ფილმის რეჟისურა ერთი წამით მოდუნების საშუალებას არ გაძლევს მაყურებელს. თუკი ლობსტერში კამერა ძირითადად სულ სტატიკურია სიმშრალის დისკომფორტისა და არაბუნებრივი ხელოვნური სიტუაციის ხაზგასასმელად, აქ კამერა თითქმის არ ჩერდება, სულ ზუმ ინ, ზუმ აუტს აკეთებს, რაც დაძაბულობას აღძრავს უფრო მეტად მაყურებელში. ყველა კადრი ულამაზესად სიმეტრიული ან მიზანმიმართულად ასიმეტრიულია. ბევრია კადრი, სადაც მსახიობებს ზევით დიდი ცარიელი ადგილია დატოვებული.
სპეციალურად, რაც შეიძლება რამდენიმე რამეს აღნიშნავდეს, შესაძლოა იმ ტვირთის მოცულობას აღნიშნავს, რომელიც მხრებზე აწევთ პერსონაჟებს, ან შეიძლება ამ ადამიანებს ბედისწერის გადმოსახედიდან უყურებთ, რომელსაც ისინი ვერ ექცევიან. მიუხედავად უმშრალესი არაბუნებრივი დიალოგებისა, ფილმი არაჩვეულებრივად გაცნობს თითოეულ პერსონაჟს. ეს მშრალი დიალოგები, რა თქმა უნდა, ლანთიმოსის სტილია და სტილისტურად ძალიან გამართლებულია ამ ფილმში. ამ არაბუნებრივ დიალოგებშიც კი გარკვეულ ტენდენციებსა და წესებს პოულობს მაყურებელი და როგორც კი რამე სიტყვა ამ ეგრეთ წოდებული რითმიდან ამოვარდნილია, მაყურებელს დისკომფორტი ეუფლება. ლანთიმოსი ფანტასტიკურია ამ დაძაბულობის წარმოჩენაში და საოცრად უკუნეთ ბნელ მძიმე ფილმშიც კი ახერხებს სატირიკული ძალიან შავი და მშრალი იუმორის ჩართვას. The Killing of a Sacred Deer ლობსტერზე რთული საყურებელი ფილმია ბევრად, მაგრამ მე ლობსტერს მირჩევნია. მიყვარს, როდესაც ფილმი მორჩება და თავს საშინლად გრძნობ და მე მილიონი კითხვა მიჩნდება, რომ ნეტა მე რას ვიზამდი ამ ბავშვის ადგილას, ან ცოლის, ან თვითონ კოლინ ფარელის და მე ძალიან შაუბნელი აზრებიდან ჩემს მოსაწყენ რეალობაში დაბრუნებაც კი მსიამოვნებს. ასე რომ აუცილებლად ნახეთ. Cuz we got the fire and we're burning one hell of a something. They're gonna see us from outer space. Yeah, I'm really sorry about Pod. It's nothing serious. No, it is. Like we're the stars of the human race. Human race. Და ბოლოს Yorgos Lanthimos-ის გადაღებული ჩემი ფავორიტი, no pun intended, ფილმი არის Dogtooth, ანუ ეშვი. 2009 წლის ბერძნულ ფილმში, საერთოდ ლანთიმოსი ბერძენია და დამავისწავე თქვა, მთავარ როლებს ასრულებენ აუ ძალიან ვიწვალებ ახლა ამ სახელებზე და მაპატიეთ წინასწარ. ესე იგი, მთავარ როლებს ასრულებენ ქრისტოს სტერჯიოგლუ, ალბათ მიშელ ვალი, უეს რომატივიყო. ანჯელიკი პაპულია, ან პაპოულია, ქრისტოს პასალის და მერიცონი. Meritrain's motive. Moklet Doctor's are some teenagers, რომლებსაც თავიანთი სახლი არასდროს დაუტოვებიათ, რადგან ზედმეტად დამცველი კონტროლიორი მშობლები ცრუ ინფორმაციას აწვდიან გარესამყაროზე. ოჯახს აქვს განსაკუთრებული წესები და რიტუალები. ფილმში ასევე ორველის 1984-ის მსგავსი newspeak არის გამოგონილი, ანუ მშობლები ბავშვებს სიტყვების არასწორ მნიშვნელობას ასწავლიან, რომ ისინი ვერ მიხვდნენ სახლის გარეთ რა ხდება, რომ არ არის საშიში გარეთ გასვლა და არ მოუნდეთ სახლის დატოვება. მაგალითად სიტყვა ვამ შობლებს გამარტებული აქვს როგორც ტყავის სავარძელი. ანუ ბავშვების სიტყვათა მთელი მარაგი იმ ნიშნულობებს ატარებს, რომელთა პოვნად შეიძლება სახსა და ეზოში. მოკლედ ფილმის პირდაპირი კითხვა არის ეს: რამდენის უფლება აქვთ ადამიანებს თავიანთ შვილებთან, მარტო იმის გამო, რომ მათი შექმნილი ადამიანები არიან. თუმცა ფილმის იდეა ან დემონსტრირების საგანი გონებრივი განვითარების შესაძლებლობაც არის, ამგვარად შეზღუდულ ჩაკეტილ პირობებშიც კი. ფილმი, რა თქმა უნდა, შავი აბსურდისტული იუმორით არის გაჯერებული და დიალოგები საკმაოდ ბუნებრივი, მაგრამ მშრალია. ასევე ძალიან საინტერესოა კონტრასტი მშობლების მოქმედებებსა და მათი შვილებისადმი მოთხოვნებს შორის და იმ სტანდარტებს შორის, რომლებსაც მათი შვილები უნდა აკმაყოფილებდნენ. მოკლედ, ეს არის ფილმი, რომელიც ექსტრემალურ სიტუაციას გაჩვენებს, რათა პარალელი დაიჭირო ჩვენს რეალობასთან. ამ ყველა თემისა და საკითხის წამოჭრის გარდა, ფილმი უსაინტერესო ეს ისტორია სწובה. 100%-ით ჩართული ხარ ფილმის რეალობაში და ეს უფრო და უფრო აბსურდული და თან შემაძრწუნებელი მოვლენათა განვითარება მუდმივად გაოგნებულ და დაძაბულ პოზაში გამყოფებს. არაჩვეულებრივად თამაშობს ყველა მსახიობი, როგორც სუანტიმოსის დანარჩენ ფილმებში და ბევრი რომ არ გავაგრძელო, აუცილებლად სანახავი ფილმია. მოკლედ, უყურეთ. და ამ ფილმების ნახვის შემდეგ ალბათ თქვენც ერთისული გეკნებათ ფეივორიტის ნახვამდე. როგორც თქვი, 31 იანვრიდან ეს ფილმი გადის უკვე ამირანში და აუცილებლად პირველივე შანსის გამოჩენისას ვნახავ მე პირადად. მაგრამ ყველაზე მეტად რასაც ვაფასებ ამ რეჟისორში არის ის, რომ მაყურებელს ენტობა ზოგზოგებისგან განსხვავებით და იცის, რომ ადრე თუ გვიან მიხვდებით, რისი თქმა უნდა, და მას თავისი ფილმებით, რადგან ეს ტექნიკურად სრულყოფილი, სტრუქტურულად ულოგიკურად დალაგებული ფილმები საშუალებას გაძლევს იფიქრო და შენი ინტერპრეტაციები და
დასკვნები გამოიტანო. ასევე დამეჯერეთ მეორე და მესამე ნახვებზე ისეთ პატარ-პატარა დეტალებს აღმოაჩენთ ამ ფილმებში, რომ მიხვდებით რამდენად გათვლილი აქვს რეჟისორს ყველაფერი და როგორ თესავს თავისი იდეებისა და სამყაროს მარცვლებს მთელი სიუჟეტის განმავლობაში. ამ ვიდეოსთვის კიდევ ერთხელ უყურე თითოეულ ფილმს და სულ ახალ-ახალ საინტერესო დეტალებს ვამჩნევ. მოკლედ, ჩემი რეკომენდაცია აუცილებლად გაეცნოთ ამ რეჟისორს და შესაბამისად ამის შედეგად The Favorite-ის სეანსიც გნახავთ. გამიზიარეთ თქვენი შთაბეჭდილებები და თუ ნანახი გაქვთ ეს ფილმები, რომელია თქვენი ფავორიტი? მიტარო ფავორიტი. მაპატიეთ. ახლა კი როგორც ყოველთვის უღმესი მადლობა ყურადღებისთვის და მომავალ შეხვედრამდე. Bye.